დღეს აი ვიმეორებ ეხლა, ისეთი რაღაცეები გამოვლინდა ხო, მტრისას რომ ირანში რამე ჩამოვარდეს. მტრისას. თავისუფალი მედია არ არის. ხელისუფლების მონაცვლეობა არ არის. ერთი კაცი ზის და ან ის მართავს, ან ის კაცი უკვე გაწეულია ყველაფრისგან, ის ხუხაშვილი, მისი ახლობელია და ხუხაშვილი ამბობს რა, შემდგომი ბიძინა ივანიშვილი იქნებაო. მე დავაკვირდი, რომ ბიძინა ივანიშვილი არასდროს არ ყოფილა, რომ არც პრემიერ-მინისტრს, არც ქალაქის მერს საახალწლო მილოსვაში არც უხსენებიათ. ამაშიც ვერ ვხედავ ვერაფერს და ნორმალურია ეს არ უხსენებიათ, მაგრამ ადრე ხო გახსოვთ როგორ იყო, იწყებდნენ მადლობა ბიძინა ივანიშვილს. მე მაინც მგონია, რომ ვიღაც სერიოზული ძალა დადგა ამ პრემიერ-მინისტრისა და ამ მთავრობის უკან და ჩვენ კიდევ უფრო უბედურ მდგომარეობაში ვართ, ვიდრე მგონია, რომ ბიძინა ივანიშვილი მართავს ყველაფერს. ვერ გეტყვით მე ეს।